viva te de vas. Si vera mi de vas, pavita švija li privleta fas, si varu spir de vas. Kirvalidze, David Nozadze, Bidzina Zatiashvili, David Shishniashvili, Levan Tolordava, Nodiko Metreveli da Georgi Lomtatidze, Aracheulebrivi, Shvitkatsa, Ughmesi Madloba, Megobreborom, 1 Yanvars khart, chventan ertat, gansakutrebuli stumrebi khart, chventvis da amitom gansakutrebuli saakhatslo eteri, soret tken dagitmet, Ughmesi Madloba, kidev ertkhel mobzanebistvis da მზად ხართ ალბათ თამაში. როგორ გონიათ რომელი წყვილი არა ერთი ტრიო ყავს რომელი გუნდი გამარჯვებს? თუ რაოდენობის მიხედვით დიდი შანსია. რადგან სტაფნი არიან, ხო? ნახოთ. ყოველას გამარჯვება გამიხარდება და იმისთვის რომ დაიწყოთ თამაში ახლა სტუდიაში გაისმება მელოდია და ვინც გამოიცნობს ის დაიწყებს თამაშს. ის გუნდი. Dami Armin da Swan eta. I badono. Dami Armin da Swan. Dami Armin. Oma da. Davati. Swan eta reba. Dagi tsuli aki. Dami aro. Eli samaro. Gilotsat Georgi da Nodiko, tken daiqebs tamas da i akhla am pipkebian ekranze gamochndeba 5 musikaluri kategoria, romeli chetgeba 4-4 musikaluri bushtisgan. Pirveli kategoria likani. Likani წარმოგიდგენთ ქართულ სიმღერას, ანუ ქართულ ჰიტებს. მინერალური წყალი ლიკანის კატეგორია, სადაც შეგხვდებათ ქართული სიმღერები. შემართება
გემართება. Სწორედ ეს არის ლიკანის ახალი კომუნიკაციის მთავარი გზავნილი, რადგან ლიკანი მუხტავს ადამიანებს შემართებით და ავსებს ბუნებრივი ენერგიით. შემართებით და ამუხტვა კი დღეს ნამდვილად დაგეხმარება თამაშის დროს. ასე რომ მიირთვით ლიკანი და ლიკანის კატეგორიას ხშირად აირჩიეთ ხოლმე. ახალი წელი, სიმღერები ახალ წელზე, ბუნებრივია, სიყვარული კატეგორია. სიმღერების სიყვარულზე, კინო და თეატრი, ანუ მუსიკა კინოდან და თეატრიდან და ბახვა. ბახვაში რა შეგხვდებათ, კაცმა არიცის, მაგრამ ყველაზე მაღალი ქულები აქვს და როცა გაგიჭირდებათ, მოგმართეთ ბატონო და დაგეხმარებით. კი ბატონო, ნოდიკო და გიორგი ირჩევენ კატეგორიას, მაგრამ მანამდე ახალი წლის მილოცვა გინდოდათ ჩვენი მაყურებლებისთვის და გისმენთ. მივლოცავ თქვენი ეთერიდან თქვენს მაყურებელს, სრულიად საქართველოს 2022 წლის შემოგზანებას, პირველ რიგში ყველას უსურებ ჯანმრთელობას, წინსვლა, წარმატება, ბედნიერება და ღვთისმსახურება ყველას. დიდი მადლობა, ძალიან უყვარხართ თქვენ ჩვენს მაყურებლებს, თქვენს მაყურებელს და სრულიად საქართველოს ახალ წელს. კი ბატონო, დიდი მადლობა და გიორგი და ნოდიკო იწყებენ თამაშს და თქვენ ირჩევთ კატეგორიასაც და ბუშტს. მოდი ბახვა იყოს. კი ბატონო, აი ეგრევე, აი ბართულის დაიწყო. ბახვა იყოს მესამე. მესამე. მოვდივარ და მომიღერით? არა. არა, კაი. სწორი პასუხი, პატა. ა, გარეთოვდა თოდა. ა, ვსო, კაი, არა უშვის. ნასვიდავ. ზიდან ფიფქი ცაცვლად კაფეტებიციო. არაფერი, ნული ქულა გეკნება და სვლა გადმოვიდა. ანუ ამ ესე. არაჩეულებრივ სამეულთან გისმენთ ბიჭებო, თქვენ ირჩევთ შემდეგ კატეგორიას. ლიკანის პირველი იყოს. ლიკანის პირველი კი ბატონო. ძერამ ცივილა დაიო. ზასიარულმა დალიასი მიგვა წყალთადენამა, მე მომკლა ბოლო მომიღო შენი თვალების ხერამა, ვერ დაგიცავენ ყოველთვის შენი ლამაზი თვალები, სახლში მოგივტრევ შემოვალ ნებას ტინის კარები. ზერამ ციცილა წაიღო იძახდა ძიავსიავსა, იმისი თეთრი ბუმბული ველად გარკონდა ნიავსა და თა მაგრამ ხდებითაც ვერ დაგეციე, როგორ მინდოდა სარეცელს შენთვის ნაკსოვი ფარდაგი, ცხელგულზე წამლად დამეცეს შენი ჩების ბადაგი, ქვეყანა შემომატარა მშვენებამ შენი დანისა, სადამე მალა თვალები ჩემი ოცნების ქალისა და ხალთანენამა, მე მომკლა ბოლო მომიღო შენი თვალების ხერამა, ვერ დაგიცავენ ყოველთვის შენი ლამაზი თვალები, სახლში მოგიმტრევ შემოვალ კიდევას პინის კარები. ძერამ ციცილა წაიღო იძახდა ზიავსა, იმისი თეთრი ბუმბული ველად გაქვა ნიავსა და გიორგი, გილოცავთ პირველი 70 ქულა თქვენ და გავაგრძელოთ ლიკანი. ლიკანი გავაგრძელოთ. მეორე. შენგელი დაშია. ბატონო იგარი. ბრავო! ხედავ გიხმობენ ყვავილები, მოციქულნი გაზაფხულისა, გამოდის სახში და იღლები,
ნეტავი ვინ გაგაგულისა რა დახარა სე უკარება რადგი ყვას მოყვას ისიანი გამოდი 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 დარია მზია ციკულნი გაზაფხულისა გამოდის სახში დაიღალები ნეტავი ვინ დაგაგულისა რა დახარა სე უკარება რა დიყვარს მოყვას ისიანი გამოდი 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 დარია მზიანი ქეთო ლიზა და მარიამ კირვალიძეები ბატონო სული შემოგებით მეტრეველი აგერ არის ოდიკო და კირვალა მათი შვილები დიდი მადლობა ლამაზო და მშვენიერო ხალბატონებო კიდევ ერთხელ შემოგიპატიჟებთ დათო და ნიკოლოზი 80 ქულა თქვენია გილოცავთ და გისმენთ ხოდა ბახვას ავიწყოთ აბა მაინც ბახვა ერთი დაბარა ბუშტი მეორე ისა ნაკია silent night ოჩა დათო silent night holy night holy star holy bright round your virgin mother and child დასარე. დათო და ნიკოლოზი აგზელებენ. მე კატეგორიას გავაგზავნე. ისევ გავაგზავნე ბახვას.
კი ბატონო, ბუშტი. პირველი. პირველი. დეკემბერი დაგრა. სამებში დაგას. დეკემბერი დაგრა. სამი ცვალაფერი. ის მოგურად იყოს. მეგისი მარტო არ დაგედი. ესეც ერთი მისამღერი ვქნა. აბა? დეკემბერი დაგრა. სიდამანდეს ვერ. როგორ მი მოფერებ გარანგოშე კარგია, ყველაფერი იმღერე. მართლა ძალიან კარგია, დიდი მადლობა. გიორგი დანოდიკო. გავაგზავნოთ ახლა. დავამთავრე. მეოთხე ბუშტი დაგვჭა და ეგ არის. ეხა სამეულისკენ ვარ მე ამ ჯამად. ვიდაჯი. ასე იწება ბევრი სიმღერა. კი. აუ, აუ თუ არა და მე ვიცი. აუ, მეც ვიცი. მეც ვერსია მაქვს თუ არა ვერსია. კი, მე რა ვერსიაღაც. მე ვერც შევედრე ეგ. მე ვამჯობინე. მე ვამჯობინე. არა, არა. ისა. ნუ, ამ ჩვენ როგორ შეიძლება? არ არის. სწორი პასუხი. არ არის ქართული. ავე, ავე მარ. არა. არა, ავე მარ ეს ჩე. მომელი ნაწილი, მართლა ბევრი იწება, კი. ანუ არავის არ ეძლევა. არავის არ ეძლევა. არავის არ ეძლევა. მინუსია. არა. მინუს 30 მინუსი არის. 80 არის. ხო. ოი ძე ხა დაგვაქვს და თუ რამო 30 ქულა და აი არაუ ჟურსები კი ახალი წელი 30 თუ არა 130 თუ მოვიგებ გამე რაღაცა სხვა გადმოვიდა ლევანთან შიშნისთან და ბიძინასთან შანსვაზრებს და ვერიყენებენ რა უქნა იყოს ახალი წელი ახალი წელი იყოს აბა ახალი წელი ახალი წელი კი ბატონო ბუშტი მესამე ნაზა ზამზე ბატონო ბრავო სპეციალური სტუმარი უნდა შემოგვიერთდეს ახლა, გთხოვთ ყველა სცენაზე. როცა ზემზე სიხარული თინთება და ახალი დღე ზღაპარივით იწყება თუ კი მოგწონ როგორც ვივა პიპკები შენს პიპკივით ლამაზი იქნები თენდება თენდება ახალი წელი დგება თოვლის ბაბუსა ჩუქრით ციდან ჩამოფრინდება თენდება თენდება ახალი წელი დგება თოვლის თეთრი ფერია ცისფერს აბრებს ვირდება მე ბები კომ დღეს წამიკითხა ზღაპარი მითხრა აგვიხდება ჩვენ ოცნებები მრავალი თუ კი მოწო შენ როგორც ვივა პიპკები შენც პიპკივით ლამაზი იქნები თენდება თენდება ახალი წელი დგება თოვლის ბაბუსა ჩუქრით ციდან ჩამოფრინდება თენდება თენდება ახალი წელი დგება თოვლის თეთრი ფერია ცისფერს აბრებს ვირდება თენდება თენდება ახალი წელი დგება თოვლის დაბუსა ჩუქრით ციდან ჩამოფრინდება თენდება თენდება ახალი
წელი დგება თოვლის თეთრი ფერია ძიმებს აკრებს განსაკუთრებული სტუმარი, მშვენიერი ბიზა ბაგრატიონი, გილოცა. დიდი მადლობა. სიყვარული ავიწყდი. იყო სიყვარული. დათო და ნიკოლოზი, სიყვარულიო. ბუშტი პირველი. უი დედა. აუ, ვინდა ვინდაც. გოგო ერთმანეთს. ჯანდაკიტები. ერთმანეთის თუ გინდა რომ გავიგო მოდი ვერცხლები ვიდერთი ბუდე და ვიდო შორი გზიდან ჩამავედი შეგესტუმრე განაცხვასა ჩემი სტუმარ მათმისდობა დაგიჟდება კოსტის ფასად ოი ნა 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 ნა
ბრეკვაძე. აპლოდისმენტები და თქვენ გააგრძელეთ თუ შეიძლება. შემოისმის სამისლების რიდეს ზე ამოვა და შეცდება ხოლმა სიმარტოვეს გაუძელი Sigo aruli mova. Ama masiara kargiam. Bravo. Dato da Nikolozi agzelebe tamash. Gavagzelo sigvaruli. Sigvaruli gavagzelo. 350 kula aku, sigvaruli gavagzelot. Mesame tu meo. Mesame. Nino Katamadze, Mikris Dro. Sorry, Nino Katamadze, Tolio. Oh, move, bro, Mikris. It goes precious, Mari, Achteva, Ulike, Lavasi, Sipar, Ulista, Beba. Ise umze, ise uskwa, ta, oce,
ნება გეძახი მოდივარ შორი გზაკველოდება რანათელი დღეა თითქოს დღეს ისვარიცხდება გული კი ლამაზი სიყვარული გამოიცნო ჩვენ გამოიცნო სათონდა ნიკოლოზმა ოჩა ბრავო გისმენთ დავასრულოთ კატეგორია სიყვარული დავასრულოთ სმოლოდინია შეხვედრენი თითქოს ასხანა ნაციღო იდე. მოდი კინო მუსი, კინო და თეატრის მუსი. კინო და კინო და თეატრი. ბუშტი? პირველი. პირველი. მე ხუთი მეც. და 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 ეგარ არის. ვიცი რაც არის და ვეღარ. ახლა გაჩერდი. შერეგილებო. და დავითი ისევ და ისევ. კიდე კინო ისა თეატრი და კიდე. კიდე კინო და თეატრი. მეორე ბუშტი. ეუ. აი ამას თქვენ თუ გამოიცნეთ. ყველა და არ შეწავა. აბა გამოიცანი ლევან. 50 ქულა გაქვს. ვერ გამოიცნე, ვერ გამოიცნე. არა, არა, იყო. ჯანაიაო, ჯანაიაო. ხო, ხო, ხო. ოცა, ოცა. მესამე კინო თეატრს მიყვებით. კი ბატონო. ეს ვიმღერო. ეს. ეგარი. მადლობა. კარგია. მადლობა ბიჭებს. გიორგიდან ოდიკო თქვენ. ლიკანი. ლიკანი, კი ბატონო, ბუშტი. მესამე. ორი. აუ, არ დაეჭინა. ორი, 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 ორი. იახ ეს არის 2-2-2-ს ახალი ვერსია, რომელიც სპეციალურად ლიკანის ახალი სარეკლამო რგოლისთვის შეიქმნა. ეს არის მელოდია, რომელიც აერთიანებს ნამდვილ
ქართულ ნოსტალგიას და ასევე თანამედროვე ენერგიული მჩქეფარე ლიკანის ახალგაზრდულ ხასიათს. ლაგერი გვაქვს ყველას ლიკანი და აკაპელოზე ვიმღეროთ ორე ორე რომ რა დააშავო. ორე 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 აბა დავით თორთოლის პანტელი და შეშვე თულ მეშლება ეგ არის ეგ არის ეგ არის გუნა იყოს კი თორთოლის პანტელი და შეშვე თულ ბრავო დესას ვიბა შემოჭი ორა შეხომარცი ა კინო და თეატრიც შავხუროთ ბარო კინო და თეატრიც შავხუროთო აი გარი. ხანუმ ხანუმ. ამათ ისე ვა. არა და ჩვენ. ეხან აღდა ხანუმა იყო. კი ბატონო, ანა. შენ სალამაზი მე სალამაზი ხანუნჯა. ე! შენ მელოდე მე მელოდე ხანუნჯა. გავანგარეთ და მოგიტანა დამსა. ხანუმ ხანუმ. დაგიშა. ცილინდრია თათარსა ხანუმ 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 ბრავო ახალი წლები დაგვრჩა იყოს ახალი წლები ახალი წელი არა და პირველი მეორე თუ მეოთხე პირველიო პირველი წლები გადამატანია თაულის მანტელებო. Yes! ამაგრამ ბრავო! ლიზა ბაგრატიონს ხოლკ სცენაზე. თაულის მანტელებო. თაულის მანტელებო თეთრად რომ დაფარეთ თები. ყველგან რომ ჩერდებით ჩემს ხელის გულებზე. მე რომ ასე მიხარია არიცით არიცით აბა მინდა მოგეფეროთ კათკათა ფიფკებო ცოტა ხრით ნურსად ნუცახვა მოდი და მოკაზმოთ ლამაზი ნაძვის ხე ქაღალდის ფიფკების ნაცვლა მინდა მოგეფეროთ კათკათა ფიფკებო ცოტა ხრით ნურსად ნუცახვა ბიბკებო, ბიბკებო, კათკათა ბიბკებო, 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 კათკათა ბიბკებო, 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 კათკათა ბიბკებო, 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 კათკათა ბიბკებო.
ხაისი მადლობა შვით კაცა და სპეციალური სტუმარი დღეს ლიზა ბაგრატიონი. უმე სპეციალური ძალიან ძესია. დიდი მადლობა მომზანებისთვის, გილოცავთ ჩვენს ახალ წელს, გიყვარხართ ძალიან. გავაგზელეთ ლევანი. აბა რომელს აირჩევ? დავითი და ბიძი. ხარ შენ გითხოვ, აბა მიდი. ბოლო. ბოლო, მეოთხე. თოვლი მოდის არე მამა. ბაჭა, ეგარ. ზეა მოდის თოვლი წება. მენანება, მენანება. გარგება. სიყვარული თოვლი რომ არე დგება. მენანება, მენანება. სიყვარული თოვლი რომ არე დგება. მენანება, მენანება. მენანება, მენანება. მენანება, მენანება. Браво! Да, ბოლო ბუშტი. გიორგი და ნოდიკო ირჩევენ, კი არა დარჩეული აქვთ, სხვა რა გზა აქვთ? ახალი წელი ბუშტი ნომერი 2. ჩვენ ტიპკები. რა თქმა უნდა? ტიპკები სვიwala. ტიპკები ვერია. გამოდი Браво. 730 кула. Давиц და ნიკოლოს. 300 кула გიორგის და ნოდიკოს. 300 кула დებიუტანტ სამეულს, ლევანს, დავიც და ბიძინას. არა უშავს, ყველაფერი წინ არის. ვნახოთ რეკლამა და რეკლამის შემდეგ დაგიბრუნდებით ცეცხლოვანი ფინალით. ასე რა ხდება სადაც კი ვნახავ ლამაზ ფაგორებს სადაც ლამაზი თამარი მუდება ჩემ საქართველოს რატომ მაგონებს და მე არ მინდა სვანეთარება უნდა ვიარო მთელი სამყარო ალბათ ვერ ფობე შენარებას ქარელამაზი რომ შევადარო სიხატება როგორც ლამპარი მინათებს გზებს და თან დამატარებს სადაც კი ხდება თურფან თაბარი ჩემ საქართველოს რატომ მაგონებს და მე არ მინდა სვანეთარება თუნდა ვიარო მთელი სამყარო ალბათ ვერ ფოვე სხვა შედარებას ხარელამაზი რომ შევადარო
დავბრუნდით რეკლამიდან და ვაგრძელებთ ცეცხლოვანი ფინალის თამაშს. ბიჭებს, ვთხოვთ, დაიკავოთ. თამაშობთ ფინალს. მეხეულში მიჭირავს სამი ფურცელი. ზაფხული, ზაფხული. ცისფერი, ყვითელი, ვარდისფერი. ერთ სიტყვა და მე ხო. უხსნის მეხმარება პირველა. ა, ბოდიში. გამოცდილი მოთამაშე პირიქით. არა, ნუ. ა, ნახეთ რა ხდება. აქ არის ჩამოწერილი ბევრი სიტყვა და თქვენ თითო სიტყვაზე თითო სიმღერა უნდა გაიხსენოთ, წაიმღეროთ ძალიან მოკლედ. ოღონდ სიმღერით, სიტყვა არ უნდა თქვა, არ გეკითხებათ. ხო, სკამი და სკამზე სიმღერა, სკამზე არ ვიცი მე სიმღერა, მაგრამ აი. დათო და نيكოლოზი იყებენ, თქვენ უნდა აირჩიოთ ფურცელი. მუსიკა იჩიე. ყვითელი. ყვითელი 1000 ქულიანია დღევანდელი ფინალი, იმიტომ რომ ახალი წელია, საერთოდ 700 ქულიანია ხოლმე, მაგრამ ახლა 1000 ქულა დაგხვდა. შენ უფრო იცი ხო რა დრო. მიდი. نيكოლოზი და დავითი იყებენ ახლა თამაშს. ეს არ აგვა ხო აქ არაფერი? არაფერს არ აჭერთ, უბრალოდ სიმღერაზე ხო. 2 1 ლოდინი. ლოდინის საზე. დღე. დები მიდიან. ცრემლი. ცრემლი მისველებს სამწა. ზღვა. ზღვა ღელავს. ვარდი. ვარდები არ არის. შენთან. შენთან შემოდგომა შემოდგომის ყვავილი ღვინო ღვინო არის ნედარება ჩიტი ჩიტო გურიტო ჩიტო წითელი დაუ წითელი წითელი ბასანოშკები თუ რა ბათუმი ბათუმს კაც კათას მოლოდინი მო ისა ოი მე მოლოდინმა შენი და მაისი მო მაისი მოვა შენი ცეკვა გუნგალო ზღვაზე ზუი ცეკვა პლაჟზე მინდა მინდა ვიყო მომღერალი ბულბული ტრიალი რეალებს ვრუნავს რეალებს ვრუნავს ლამპიონი როცა ჩახრება ლამპიონი ციცინათელა ჩემო ციცინათელა ზაპარი ზაპარია თუ ნამდვილი პეპელა დაფარფატებ და ნეპელი ხო ჭაღარა ჭაღარა თბილისო ჩემო გეზახი გეზახი მოდი პატარებელი ჩემო პატარა მომდა რაღაც პატარა მომდა ხარე ხარე ლამაზი გამოდი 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 აი ოცა ხუთი გესმანი გასული ყველანაირი რეკორდი მოიხსნა გიორგიდან ოდიკო ირჩევენ ფურცელს სწორედ ლურჯი იყოს რა ვიცი მოდი 2 1 ფიფქი ფიფქები თავლი თავლი მოსულა თეთრი მოიცა უნდა იმღეროთ თეთრი იასამანი ღამე ღამეა ჩემი ჩემი სამშობლო ჩემი ოცნება ოცნებად ვიხდი ერთად ერთად გვიმღერია ერთად ნატრა ნატრის ხეო ნატრის შობა შობა უშენოთ სიმღერა სიმღერა ასპედა საიდუმლო მე საიდუმლოს დეკემბერი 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 წვიმა წვიმა ეყრება რატომ რატომ დამიტომ გული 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 სავსიანაზი ღიმილი ღიმილი მი ქალი ქალშვენი ფარი ფარი ამოსლას შენ შენ გიმღერი ფრენა ზორა სიყვარული სიყვარული და ბრინავს ორივე არის ვან კიბად 20 სწორი პასუხი შედეგი არაჩვეულებრივია მაგრამ კარგი იყო დავიწყოთ საქანელა სიალებს რუნავს სიალებს რუნავს ცისარტყელა ცისარტყელები კამფეტი კამფეტები ძვიო და ხელები ხელები პატარა ხელები ზე ზეიცინის ჩიტი გამო ერთხელ ერთხელ თბილისი თბილისი საღამო გოგო გოგო ერთმანეთი სად სად მითხარ სად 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 გეძებ კიბერა ლამაზი ლამაზი თვალები ეგ თვალები და ქარი ქარი მღერის დილა დილა არის ალაჟარი ქუჩა ღამე ქუჩებს მიუყვები ლურჯი ლურჯი აპრილი ფანტელი თოვლის ფანტელი კოცნა კოცნას აუდგას. კიბა წაიმღერე. სიცივე. სამთარია სიცივეა. შემოდგომა. სიზმარი. სიზმარია. მე. მე ისეთი ვარ. 20 სწორი პასუხი. ბრავო და ჩვენი გამარჯვებული წყვილი نيكოლოზ კირვალიძე და დავით ნოზაძე. ბრავო. 1730 ქულა გაქვს. ალუ 1730 ლარი. ა, ეკვივალენტია და და უნდა გარისკოთ ალბათ, ხო? სტუდიაში ვთქო. ეხლა დაგვეხმაროთ ყველა. სუპერ თამაშის. 2 5. ხდება ხო? نيكოლოზი და დავითი მოვიდნენ. სადაც ყველა მოდით პრინციპში. მე მარტო ვერ მაგაში ვერ ჩავარდი. არა, ჩვენ ვერ ჩავერევით. არა, ყველა მოდით აკადეკით, რომ აი რომელიც გინდათ რომ აერჩიოთ. ძალიან მინდა რომ მაგ მარცხალას აიწერე. ანუ ამაგროტი ან ლოგისა? ხო, ანუ. არა, ან აა
ან გაორმაგება. ან ნული ან გაორმაგება. იგისა, кайხერ. იო, ვიცი რა. არსენი, არც არ გვეწკინება. არა, არ დავბრალოთ გიორგი. ან ვიღაცა რა ჟიშნი დავაი შენ. ბიჭო, აიღეთ ხმ. დავაი, მარჯვენას ვაწვევი მე. მე ამას ვაწვევი. ე, გააჩნია მარჯვენა. მე ამას. მარჯვენა. აა, დავაი. ჟიშნი დიდი, დავაი. მიდი, ხმის მარცხენას, მეც მარცხენას. მარცხენა? დავაი, გავხსენი, ჩვენ ხომ ყველაფერს ეგრევშვებით. აი მე რო არ იყოს. ჰა? ახალი წელი. მე ვაის მარჯვენას მივაწვევი რა. გამარჯობა! ბრავო! ბრავო! აი ხოლმე ბრავო! ბაგაჟი მაინოკაცა. მიმოცა. აქ იყო ბანკროტი, ეჭვირო მარ შეეპაროს ვინმეს? ვა, ყოჩავ ჩვენ. ვა, ვა, კარგი. გადასარე ფინალი იყო, მაგრესი გადაცემა იყო. ემოციებით სავსე ვარ, მე უღრმესი მადლობა თქვენ. ძალიან გვიყვარხართ ყველას და მოდით ბავშვებო, მოდით ბავშვებო, მოდით. ბრავო. მაყურებლებს კიდევ ერთხელ მივულოცოთ ახალი წელი. გილოცავთ, აღმოცავთ. საჩუქრები, საჩუქრები. ჩვენი საყვარელი ბოდიშოპისგან თქვენ საჩუქრები. ვა, ვა. დაიწყება. აბა, მადლობა. ჩემი საყვარელი ბრენდია. ის საქმე ძვალი დამეხო, მაგრამ ის ძვალი საშალებელი ყველას. ეს სულ ეს არ არის და გურამიშვილის მარნის ღვინო. საგურამო და კლასიკური მეთოდით წარმოებული ცქრიალა ღვინო გრანდ კუბე. ძალიან მომწონს მე შეფ. ვა, ძალიან ამაზია და ცქრიალა ღვინო ცულამაზესია. ეს დავით. დიდი მადლობა. დამზადებულია უიშვიათესი ქართლის ჯიშებისგან ქისი, ხიხვი, ჩინური, ცოლიკოური. ცოლიკოური და გორული მწვანე. მადლობა, მადლობა. ეს პრემიუმ კლასის სასმელი თქვენთვის დააწესა. დიდი მადლობა. კომპანია კატევე. მადლობა, დიახ. სასმელების შეძენა დარწმუნებული ვარ მაყურებლებსაც მოუნდება, შესაძლებელია როგორც კომპანიის საფირმო მაღაზიებში, ისე სხვა ქსელურ მაღაზიებში. უღრმესი მადლობა კიდევ ერთხელ, ფინალური სიმღერა ვუმღეროთ ჩვენს მაყურებლებს, კიდევ ერთხელ მიულოცოთ ახალი წელი და დღევანდელი გადაცემა. დილოცავთ, დასრულებულია. ბარნისა და თეთრადიმო სევა თვილისი აქ ირგლი ყველამ გული გუსთა ხელი ხელს მისცა ივსება სიყვარულისას მისი გაგათო გამათო მოხვევხეს შენი ცხელი ტრალი გეთვირომ დილაცა ახალზე თავლი მოსულა და გაშემოაღებს ახალი ძელი მალე რაღაც უსიგელოდები გამოდიგარე ერთად ამიხდინოთ ოცნება სულ მალე დაქრავს ისევ თორმე ჯერზარი და ვიჩვენ ვიყვარ საქარი აქ თითქოს ირგლი ყველა ნელა ნელა ითვლის ნაბიჯებს ახალი წელი შემოაბიჯებს შუა ღამით გესტუმრები გაგათბო გამათბო მოხვევხეს შენი ცხელი Run!
შემო აგებს ახალი ძელი მალე რაღაც უსიგელოდები გამოდიდარე ერთად მიხდინოთ ოცნება თავი მოსულა და გაშემო აგებს ახალი ძელი მალე რაღაც უსიგელოდები გამოდიდარე ერთად მიხდინოთ ოცნება Bravo! Შეუდარებელი შვიცკაცა, გილო ცაუნდ, თელი მელომანის შემოქმედებითი ჯგუფი და შევხვდებით 10 იანვარს. დაიმახსოვრეთ 10 იანვარს. დიდი მადლობა შეზდაბადების დღესდღე.